Tutkua nuke gaqt mcire hidroelektrosadguri tsqalze, karis generatori da mzis elektrosadguri, romlebits elektroenergias gamoimushaveben, biogazis danadgari romelits airs tsarmoshobs da mzis korektori romlitat sakhshi tskhel tsqals miigebt. Energoautobusis mgzavrebi tulian rom tken gaqt idealuri sakhli soplis tipis dasakhlebashi. Energoautobusi energoefektorobis tsentris morigi proektis parglebshi sakartvelos svadasva khalakebsa da rayonebshi mogzaurobs. Energoautobusi modzravi gamopenit uko mesame dghia chiaturashia, mas zalian bevri damtvalierebeli stumrobs. Chamoiqonat es modzravi gamopena energoautobusi khalkhi ari zalian dainteresebuli, atvalierebs urigebs literaturas, dainteresebul pirebs vaqvit informatsias broshurobs bukletebs. Proiect energoefectorobis programa Sakartvelos temebisatvis energoautobusi energoefectorobis centri 2009 წლიდან ახორციელებს. Proiecti სამწლიანია და ორგანიზაციები BP და USAID აფინანსებს. Proiectis ძირითად სამიზნე აუდიტორიას სოფლის მოსახლეობა როგორც უფროსები, ასევე ახალგაზრდები და მოზარდები წარმოადგენენ. Proiectis ძირითადი მიზანია პოპულარიზაცია გაუკეთოს ენერგოდამზოგ ტექნოლოგიებს, განახლებადი ენერგიის წყაროების გამოყენებას. Მოსახლეობაში და უფრო ფართოდ გამოიყენონ ეს ტექნოლოგიები. Energoautobusi მოდელებითა და სტენდებით მნახველებს აწვდის ინფორმაციას იმ ღონისძიებების შესახებ, რომელთა საშუალებითაც მათ შეუძლიათ უფრო ეფექტურად მოიხმარონ ენერგია. Განახლებადი ენერგიის წყაროების გამოყენებით გააუმჯობესონ და უსაფრთხო გახადონ გარემო მათ საცხოვრებელ ადგილას. Energoautobusi video masalisa da broshurebis sashualebit damtvalierebleb stavazobs instruktsiebs martivi tvitnaketi moqobilobebis dasamzadeblat. Survelebs aseve sheuzgiat konsultatsiebi miigon ganakhlebadi energiis da energodamzogavi teknologiebis gamoqenebis shesakheb. Tavazobt energiis miigebas ganakhlebadi energiis tsqaroebit და ენერგიის დაზოგვას, რომელსაც ამ წუთას იღებენ ან მომავალში მიიღებენ ენერგიის განახლებადი წყაროებიდან. Ჩვენ გვაქვს ისეთი ტექნოლოგიები, რომელიც თვითონ საკუთარი ხელით შეუძლია აწყოს ნებისმიერმა ისეთმა ადამიანმა, ვისაც ეხერხება ესეთი რაღაცების გაკეთება. Არის კიდე მოწყობილობები, რომლებიც საკმაოდ ზვირიღის, ვთქვათ, ათასობით დოლარი და ამაზეც გვაქვს ინფორმაცია, ვინც ისეთ შემოაქვს და დაინტერესების შემთხვევაში დავაკავშირებთ იმ მომწოდებელთან, ვინც მაგალითად მზის ელექტროსადგურს ამონტაჟებს. Დამთვალიერებლებს შეუძლიათ ენერგოავტობუსზე ნახონ განახლებადი ენერგოტექნოლოგიების მუშა მოდელები: მზის მინი ელექტროსადგური, მზის წყლის გამაცხელებელი, ქარის მიკროელექტროსადგური. ასევე გამოფენილია ენერგოეფექტური შეშიზღუმელი, ბიოგაზის დანადგარი, მიკროჰიდროელექტროსადგური, სხვადასხვა სახის ეფექტური სამშენებლო და საიზოლაციო მასალები, ენერგოეფექტური ნათურები და სხვა ექსპონატები. ენერგოავტობუსის დათვალიერებამდე ნახველებს ავტობუსის გარეთ დამონტაჟებულ ეკრანზე შეუძლიათ განახლებადი ენერგიებისა და ენერგოეფექტური ტექნოლოგიების შესახებ მოკლე ვიდეო ფილმებს უყურონ. Რამდენიმე პროექტი, რომელიც შესაძლებელია ნამდვილად გამოვიყენოთ და გავაკეთოთ. Და მივიღოთ რა, თუნგას ბიოგაზზე მომუშავებ. Არის ბიოგაზზე, რომელიც ჩაგვიწერეს დისკზე და შეგვიძლია გავაკეთოთ და კონსულტაციებს გავიწიონ. ქარიდან ვღებულობთ ელექტროენერგიასო 210, ასე ერთქვე ეს. ხო და მაინტერესა იმან თუ $800 ღირებულა ერთი ცალი. Არის ძალიან კარგი. Proiectis parglebshi momovali tsildan energoefektorobis tsentri svadasva regionebshi sademonstratsio proektebis ganxortsielebas gegmavs, romlitats svadasva tekhnologiebi dainergeba. Svadasva tekhnologiebi dainergeba, ikneba es ganakhlebadi energo tsqarobis gamoqeneba to energo dazogva, es individualurat sheircheva da sheistavleba, magram khalki dainakhavs ra ra sargebloba moaqs am qolapers, rogor izogeba energia. Ара марто энергия, агрето экономиури рамачвенебели екнева, ан дайзогеба албат танхებიც. Проектис парглевში ჩვენ უკვე დაიწყეთ პროექტების განხორციელება, აკეთებთ მზის გამაცხელებლებს, ცხელწყალი ექნებათ, იქ 16 კოტეჯია და თითოეულ კოტეჯზე დამონტაჟდება მზის კოლექტორი და ექნებათ ცხელწყალი მუდმივად და აგრეთვე ყრუმუნჩთა პანსიონატია, სკოლა ინტერნატი თბილისში, იქაც უკვე დაიწყო განხორციელება ამ პროექტმა. Და მესამე პროექტი, ეს არის უფრო დიდი მოცულობის პროექტი, მიკროჰიდროელექტროსადგურის აშენება ბორჯომ პარკში.
energoefectuarobis centri mosavlebisa da jurnalistebisatvis svadasva saprojekto ideebis konkursebs qovelzliurad martavs proektis energoefektuarobis programa sakartvelos temebisatvis pirveli etapi ert tveshi dasruldeba romlis shemdgom etapze sakartvelos svadasva regionebshi ganakhlebadi energiebis tekhnologiebi dainergeba energoavtobusi chiaturashi kidev ramdenime dghit darcheba.